თბილისის მერიასთან თმოგვის ქუჩის მცხოვრებლებმა აქცია გამართეს. მოსახლეობა მერიისგან ქუჩის კეთილმოწყობას ითხოვს. მათი განცხადებით დაწყებული გზის არეაბილიტაციო სამუშაოები მოულოდნელად შეჩერდა, რის გამოც წყლის მიწოდების პრობლემა შეიქმნა. თმოგვის ქუჩის მოსახლეობის აქციას პარტია თავისუფალი საქართველოს წევრი ალექსანდრე შალამბერიძე შეუერთდა. გვდანი ნაძალადევის გამგებლის განცხადებით ნაძალადევში პარალელურ რეჟიმში 24 ქუჩის აღდგენითი სამუშაოები მიმდინარეობს და მათ შორის ერთ-ერთი თმოგვის ქუჩაცაა. ეს აქცია აქვს ნაძალადევში თმოგვის ქუჩაზე, ბეჟანიშვილის ქუჩაზე მცხოვრებ მოსახლეობას, რომლესაც არა აქვს ზედა სასწრაფო რომ დაჭირდეთ, სასწრაფო ვერ ამოდის. ჩვენი მოთხოვნაა რომ სასწრაფოდ დაუყოვნებლივ დაიგოს გზები ამ ქუჩაზე, რათა ადამიანებს ჰქონდეთ ნორმალურად სახლში მისვლის საშუალება. წერილობითაც მიმართეთ მერიას, მაგრამ ჯერ გვაქვს რომ შედა სამუშაოები ეს კორპუსებთან ალბათ ეთყობა გამიგედა, როდის გააკეთებენ მაგას არ ვიცით. იქიდან გამომდინარე რომ დღეს სამუშაოები მიმდინარეობს ქსოვრელის ქუჩაზე, რომელიც თმოგვის ქუჩის გადამკვეთია. ქსოვრელის ქუჩა დაზიანების ხარისხითაც და სიდიდითაც გაცილებით აღემატება თმოგვის ქუჩას. კომუნიკაციები განლაგებულია ქსოვრელის ქუჩაზე, მიმდინარეობს სრული რეაბილიტაცია ქსოვრელის ქუჩისა, რისი დასრულების შემდგომაც შესაძლებელი იქნება და განხილული იქნება თმოგვის ქუჩის რეაბილიტაციის საკითხი.